დაპირისპირებული ღირებულებები და დაპირისპირება ღირებულებების გამო. ეროვნული უმრავლესობა და ლიბერალური უმცირესობა. იდეოლოგიური ომი, რომელშიც სრულად საქართველოა ჩართული. როგორ ქვეყანას ვაშენებთ? მიზანი, რომელზეც მთელი ნაცია უნდა შეთანხმდეს, ისევ ბუნდოვანია. საქართველო კლავ იმედგაცრუებული ადამიანების ქვეყანაა. რატომ გახდა ქართველების მოტყუება ყველა ხელისუფლების საყვარელი საქმე? უკანონო მიგრაცია, უცხოტომელთა ახალი დასახლებები, გაუკუღმართებული ურთიერთობების ნორმად გამოცხადება, გარყვნილების პროპაგანდა, შეტევა მართლმადიდებლობაზე, ყოველივე ამისთვის დღეს კოლოსალური თანხები იხარჯება. წინააღმდეგობის გაწევა კი მხოლოდ ერთობით შეიძლება. სწორედ ამ ერთობისთვის ვიწყებთ ახალ პროექტს, გადაცემას „წითელი და შავი“, რომელსაც ერთადერთი მიზანი აქვს: ბრძოლა ეროვნული სახელმწიფოსათვის. ესაა გადაცემა, სადაც ვსაუბრობთ ყველა იმ თემაზე, რომელსაც სხვაგან ტაბუადებს. ვსაუბრობთ თემებზე, რომლის გამოც ხვებს გრანტებს შეუჩერებდნენ. ვალერი გელბახიანი, კახა კუკავა და გიორგი ახმედიანი ვსაუბრობთ ყველაფერზე, რაც გკივა, რაც გვაბრაზებს და რაც შესაძლებელია. ასე რომ ყველა, ვინც ვთვლით, რომ რეალობა, რომელშიც ვცხოვრობთ, შესაძლებელია, ვიკრიბებით ხარისხის არხზე. გადაცემაში „წითელი და შავი“, ყოველ ხუთშაბათს საღამოს 7 საათზე.